ჩვენ ვართ ამიგატო და ჩვენი ისტორია დაიწყო 2021 წელს, როდესაც დავაარსეთ ცხოველთა თავშესაფარი ფეთიზი. ქუჩაში ყოველდღიურად ვხვდებოდით ჯანმრთელობის პრობლემების მქონე, მძიმე მდგომარეობაში მყოფ ნავარიებ, მიტოვებულ კუნტებსა და კატებს. ვიფიქრეთ, რომ რაღაც უნდა გავუკეთებინა ამისთვის და ფეთიზის შექმნა სწორედ ამ საჭიროებამ გამოიწვია. დღემდე უკვე დავეხმარეთ 700-მდე ცხოველს, რაც მოიცავს სტერილიზაციას, გამოკვებას, მკურნალობას და გაჩუქებას და ასევე სხვა საჭიროებებს. ჩვენს საქმეში ძალიან ცუდი და ერთ-ერთი ყველაზე მძიმე არის ის, რომ როცა ქუჩაში ვხედავთ, ან თუნდაც პოსტის სახით ვხედავთ მძიმე მდგომარეობაში მყოფ ფისოს ან ცუგას, უარს ვერ ვამბობთ დამხმარება და ცხადია, მაგრამ როცა კლინიკაში მიგვყავს, თითქმის არასდროს არ ვიცით კლინიკიდან სად წავიყვანოთ. გამრავლების სწრაფი ტემპის და ჰიპერპოპულაციის ფონზე ქვეყანაში შესაფარებელი ფისოების რაოდენობა არის გაცილებით მეტი, ვიდრე მოხალისე ან თუნდაც ფასიანი შემფარებლების რაოდენობა სამწუხაროდ. ამ პრობლემის მოგვარების ერთადერთი სწრაფი და ჰუმანური და ყველაზე ეფექტური გზა არის სტერილიზაცია, კასტრაცია და ჩვენ, აი ჩვენი საწარმოთი და ფეთიზით ყოველთვის ვცდილობთ, რომ ადვოკატირება გავუწიოთ ამ ერთადერთ ჰუმანურ გზას. ამიგატო სოციალური საწარმოა ფეთიზის პროექტი, რომელიც ორ მიმართულებას აერთიანებს. ერთი მხრივ ვზრუნავთ სახლში მცხოვრებ კატებზე და ვქმნით მათ საჭიროებებზე მორგებულ ავეჯს. მეორე მხრივ, ამ ზრუნვის გზით, ანუ გაყიდვებიდან მიღებული თანხით, უზრუნველყოფთ მიუსაფარი კატების სტერილიზაცია კასტრაციას. რაც ხელს უწყობს ცხოველების ჯანმრთელობის პრობლემების პრევენციას, ასევე პოპულაციის მართვას, იმისთვის, რომ ათასობით ცხოველი აღარ იყოს ქუჩისთვის განწირული. ამ იდეის განხორციელება შესაძლებელი გახდა ევროკავშირისა და CSRDG-ს მხარდაჭერით. მათგან მივიღეთ არა მხოლოდ დაფინანსება, არამედ პრაქტიკული რჩევები, კონსულტაციები, გადამზადება და ტექნიკური მხარდაჭერა პროექტის ყველა ეტაპზე. ამიგატო არის პირველი ქართული ბრენდი, რომელიც კატებისთვის ავეჯს სპეციალურად მათ ბუნებრივ ინსტინქტებზე მორგებით ქმნის. რადგან კატებს სახლში აქვთ შეზღუდული სივრცე, მათი ცხოვრების წესი ძირითადად პასიურია. ამისთვის ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მათთვის შეგვექმნა მაქსიმალურად ბუნებრივი გარემო, რომ ქონოდათ ცოცვის, სიმაღლეზე ასვლის, დაკვირვებისა და დასვენების შესაძლებლობა. ერთი წლის განმავლობაში 12 კატასთან ერთად ვტესტავდით პროდუქციას, ვაკვირდებოდით გამოყენების წესებს, სხვადასხვა დეტალებს და ამის მიხედვით ვხვეწდით პროდუქციას. ჩვენი საცოცი კედლები დამზადებულია ნატურალური მასალისგან, გამძლეა და ეკომეგობრული. ეს ნივთები კატას მთელი ცხოვრების განმავლობაში ეხმარება როგორც ფიზიკურ, ისე ემოციურ განვითარებაში. ჩვენი მიზანია ამიგატოს პროდუქციის რეალიზაციიდან მიღებული თანხით წელიწადში 300 კატამდე გავასტერილოთ. სოციალურ საწარმო ამიგატოსთან ერთად შენ შეგიძლია შენს კატაზე ზრუნვით გადაარჩინო მიუსაფარი.